მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. კვირის პროგნოზი. ყველას გვაინტერესებს მთელი კვირა, როგორ იქნება, ხო? რაში გაგვიმართლებს, რაში არ გაგვიმართლებს, როგორ უნდა წავმართოთ ეს კვირა. ნახოთ აბა. თქვენ წინაშია ოშო ზენტარო. და ნახოთ, ვკითხოთ ტაროს, როგორი იქნება კვირა, მთელი კვირა. თქვენთვის როგორი იქნება? პირად საკითხებთან მიმართებაში, კარიერასთან მიმართებაში, ჯანმრთელობასთან მიმართებაში და მთლიანობაში როგორ ხედავს მთელ კვირას ტარო თქვენთვის? პროგნოზი ოშო ზენტაროსგან. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. მთელი კვირა როგორ იქნება? აბა ნახოთ. აბა შევხედოთ, როგორ ხედავს მთელ კვირას თქვენთვის. ეს ყველაზე არ რეზონირდება, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ თვითონ შეხედავთ, თქვენ თვითონ დაუფიქრდებით, თქვენ თვითონ დაუკვირდებით, ვის სიტუაციასთანაც უფრო ახლოს იქნება ეს ინფორმაცია, აი იმისი იქნება. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? აბა ნახოთ, ეხლა როგორ ხედავთ თქვენ ტარო? ეხლა თქვენ ხედავთ ასეთნაირად. როგორც უყურებთ სამყაროს, ისე გიღიმით ბედი. თქვენ როგორ ფიქრობთ? როგორ უყურებთ სამყაროს? ნეგატიური თვალით თუ პოზიტიური თვალით? როგორ გონიათ, გიმართლებთ თუ არ გიმართლებთ? თუ ფიქრობთ, რომ არ გიმართლებთ, სამყაროც შესაბამისად გამოგზავნის თქვენკენ ისეთ სიტუაციებს, რომ მართლაც არ გაგიმართლებთ. მაგრამ თუ თქვენ განწყობილი იქნებით ისეთი შეგრძნებებით, რომ გიმართლებთ, მაშინ სამყაროც ასეთივე სარკისებური პრინციპით გამოგიგზავნით ისეთ სიტუაციებს, რომ თქვენ გაგიმართლებთ, დააკვირდით თუ გნებავთ. თქვენ თუ იქნებით აი ასე განწყობილი, რომ სამყარო თქვენს მიმართ არის კეთილად განწყობილი და თქვენც კეთილად ხართ განწყობილი სამყაროს მიმართ, აუცილებლად პოზიტიური რაღაცები დამაგდება თქვენს ირგვლივ, პოზიტიურად განვითარდება მოვლენები. მაგრამ თუ თქვენ იქნებით ეჭვით დამდგარი აი ამ სიტუაციების მიმართ, რომ არ გიმართლებთ, რომ სამყარო რა არის, ეს რა ცხოვრება, ეს რა მძიმე ცხოვრება, თუ თქვენ ასე იქნებით გამშვალული ცხოვრების მიმართ და თუ თქვენ ასე იფიქრებთ, რომ სამყარო თქვენ გვერდით არ გიდგათ და ბედი არ გწყალობთ, მაშინ ჩათვალეთ, რომ თქვენ ასეთნაირად ქმნით თქვენს, ასე ვთქვათ, ბედს და თქვენ ასე ქმნით თქვენს ცხოვრებას. ეს არ არის, მინდა გითხრათ, ჭკვიანური მიდგომა. არ არის ჭკვიანური, ეს არ არის. თქვენ უნდა იყოთ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, თქვენ უნდა ქმნიდეთ თქვენ ცხოვრებას სიძულვილით, შურისძიებით და შურით და ბალღამით. ცხოვრებას ვერ აიწყობთ და ვერ წახვალთ წინ. სიყვარულით, მოთმინებით, დათბენით და მიტევებით უფრო ბევრს მიაღწევთ. აი აქ ჩანს თქვენი ხედვა, როგორც უყურებთ სამყაროს, ისე გეპყრობათ სამყარო თქვენ. ეხლა დანარჩენი თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, როგორ უყურებთ ცხოვრებას, როგორ ფიქრობთ, სამყარო გიდგათ გვერდით თუ არა? თუ თქვენ ფიქრობთ, რომ სამყარო გვერდით არ გიდგათ, მაშინ რა გამოდის, რომ თქვენ არაფასებთ არაფერს, აღარც იმას არაფასებთ, რაც თქვენთვის გაუკეთებია სამყაროს. აი რა სიკეთებიც გაუკეთებია, იმისთვის მადლობა გითქვამთ თქვენ სამყაროსთვის, გითქვამთ ერთხელ მაინც ერთი სიტყვა. გითქვამთ, რომ მადლობთ ღმერთო ამისთვის, რომ გადამარჩინე, ანდა მადლობთ ღმერთო ამისთვის, რომ მომეცი, მადლობთ ღმერთო, რომ აი ეს გამიკეთე. გითქვამთ მადლობა ერთხელ მაინც სამყაროსთვის. ასევე გიმართავთ ხელს, მაშინ რაღაცო გიგვირთ. რაღაცო გიგვირთ მაშინ. მადლიერება გამოხატეთ ხალხო.
ამდენი ხანია ვიდეოებს წერდა, ბოლოს ვიდეოს რო ჩავწერ ხოლმე ყოველთვის გახსენებთ, რომ გამოხატოთ მადლიერება. მე მგონი ეს საკმარის უნდა იყოს იმისათვის, რომ თქვენ დანერგოთ თქვენ ცხოვრებაში საერთოდ მადლიერების გამოხატვა, არამარტო ეხლა ჩემთან მიმართებაში, არამედ ზოგადად ყველაფრის მიმართებაში და ყველას მიმართებაში. გაგიკეთ და ციკეთე, ჩათვალეთ, რომ ეს გაგიკეთათ სამყარო. გამოჯამრთელდით, ჩათვალეთ, რომ ეს გაგიკეთათ ღმერთმა, სამყარომ, სამყარო დაგიდგათ გვერდით და გამოხატეთ მადლობა, მადლიერება. და თქვით, მადლიერება გაუგზავნეთ სამყაროს. მადლობთ ღმერთო, მადლობთ ჩემო ფარველო ანგელოზებო. ძალიან ძნელია მისი გაკეთება. არა ხო? შემდეგ, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო ეხლა? სამყარო ეხლა. თქვენს გვერდით არის სამყარო ამ შემთხვევაში, კი ბატონო. აი ნახეთ, თქვენ იჩენთ სიმამაცეს. თითქოს რაღაცა პრობლემიდან თავი დააღწიეთ. რაღაცა პრობლემა ქონდათ, რაღაც ძალიან ისეთი, შეიძლება ითქვას რაღაცა მოჯადოებული წრესავით, რაღაც რომ ვერ აღწევდით თავს, მაგრამ ეხლა უკვე გამონთავისუფლებული ხართ და ძალიან გიხარიათ, რომ მოიხსენით ეს ტვირთი. უფრო გიმართლებთ მატერიალური თვალსაზრისით და შემდეგ გაგიმართლებთ პირად საკითხებში. ჯერ მატერიალური, პირველ რიგში მატერიალურში გაგიმართლეთ და შემდეგ გაგიმართლებთ პირად საკითხებში. ნახოთ თქვენი პირადი საკითხები როგორ ჩანს ერთი კვირის მანძილზე. რაც შეეხება პირად საკითხებს, მე გითხარით, რომ ჯერ მატერიალურში გაგიმართლეთ, ხოლო შემდეგ პირადში. რაც შეეხება პირად საკითხებს, პირად საკითხებში ხარ ძალიან დაბნეული. პირად საკითხებთან მიმართებაში თქვენ რაღაც მიდგომები უნდა შეიცვალოთ. რაღაც მიდგომები. ჩანხართ ძალიან აი დაბნეული, დაკომპლექსებული, იმედწართმეული. თითქოს რაღაცა მომხდარა თქვენ ცხოვრებაში, ძალიან რაღაცა მტკივნეული წარსული, რამაც თქვენ დაგაკომპლექსათ, რამაც თქვენ გული გადგინათ, რამაც არია აი ეს თქვენი აზროვნება, თქვენი მიდგომები და თქვენი რა იცით, ნდობა, აი ნდობა ნაწილობრივ დაკარგული გაქვთ თქვენ თქვენი საპირისპირო სქესის ადამიანებს, ადამიანების მიმართ. ნახოთ, აბა ეხლა რას განიცდით, მაინტერესებს. ეხლა განიცდით თქვენ აი ასეთ სიტუაციას. ეს არის ცეცხლის რაინდი, რომელიც როგორი სიტუაცია იცით? воздух огня. თქვენი ენერგიებით, რაღაცა თქვენი ინტენსივობით, რაღაც იბრძვით, იცით, რაღაცა მიმართულება გაქვთ აღებული რაღაც, რომ აი ამას უნდა მიაღწიოთ. რაღაცა გაქვთ დასახული. მიზანი. რაღაც მიზანი გაქვთ დასახული, რომ აი არ ვიცი, მე მგონი არავინ არ გაგაჩერებთ. მე მგონი ეს ეხება უფრო მატერიალურ საკითხებს. აბა ნახოთ საით. აჟია მოდის. აი ამ საქმესთან დაკავშირებით, უფრო მატერიალურ საკითხებთან დაკავშირებით თქვენ გიმართლებთ სამყაროდან. ნახეთ, სამყაროდან გადმოდის ენერგიები თქვენზე და მადლი ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით. რაც შეეხება პირად საკითხებს, აბა როგორ გამოიყურება თქვენ როგორ გამოიყურებთ, აი კიდევ ამოვიდა, პირად საკითხებთან დაკავშირებით ვერ ამოდიხართ კარგად. პირად საკითხებთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ აი ემოციურად ხართ დაცლილი. ემოციურად ხართ დასტრესილი, განერვიულებული. რაღაც ეხლა ესე ხედავთ. თითქოს რაღაცა გადაგიტანიათ, სულ რაღაც ახლო წარსულში. ნახოთ მომავალში, აბა რა გელოდებათ მომავალში. ნახოთ პირად საკითხებში. თქვენ აცნობიერებთ თქვენს მდგომარეობას მთლიანად. რაც მოხდა, როგორც მოხდა, თქვენი მიდგომა, თქვენი მიდგომა ამ საკითხის მიმართ, იმ პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, ამ ყველაფერს გააცნობიერებთ, აწონ-დაწონით, გადაფასებას მოახდენთ და შეიძლება ითქვას, რომ ზევიდან დაცქერით თქვენ აი ამ სიტუაციას, როგორც ღმერთი, რომელიც გვაკვირდება, რომელსაც არ გამოეპარება ჩვენი არცეთი ნაბიჯი, ხო?
აი ისე აკვირდებით თქვენ როგორც აი ამ რაღაცა სცენარის მონაწილეს თქვენს ურთიერთობას. თითქოს ზევიდან უყურებთ რაც მოხდა, როგორც მოხდა და რა იყო საერთოდ ეს რა ურთიერთობა იყო. და ვნახოთ აბა თუ მოგწონთ აი ამ შორი გადასახედიდან ეს თქვენი ურთიერთობა რამდენად მოგწონთ აბა, როგორი ქარია, რამდენად მოგწონთ. ხლა აქ ასეთი სიტუაცია, თქვენი გამარჯვება ჩანს აი ამ სიტუაციიდან, შეიძლება ითქვას მაშინ როცა ამ სიტუაციაში მყოფებოდით თქვენ ძალიან ბედნიერი იყავით, კი მესმის ძალიან ბედნიერი იყავით, მაგრამ ეხლა როცა აი ამ შორი გადასახედიდან თქვენ იხსენებთ აი ამ ურთიერთობას, ამ ყველაფერს, ხო, ბედნიერი ხართ, რომ თქვენ დააღწიეთ თავი, რომ თქვენი არ იყო ეს სიტუაცია, რომ თქვენი არ იყო ის, ვისანაც ჰქონდათ ურთიერთობა. პერიოდულად გაქვთ მწუხარება პირად საკითხებთან დაკავშირებით, წარსულის პირად საკითხებთან დაკავშირებით გაქვთ მწუხარება. და იცით რა არის, აი რაღაცა წარსულში ტრიალებთ, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერს აცნობიერებთ, ყველაფერს გრძნობთ ძალიან კარგად, რომ ეს თქვენი არ იყო, ამას ყველაფერს აცნობიერებთ და რაზე წუხართ იცით, რომ დაკარგეთ ძვირფასი დრო, თქვენი ცხოვრების რაღაცა ძვირფასი პერიოდი. მაგრამ მინდა გითხრათ, ჩემო კარგო, რომ ნუნერვიულობთ ყველაფერი, რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, კანონზომიერად ხდება, სამყარომ ესე ჩათვალა საჭირო თქვენი სულიერი განვითარებისთვის. თქვენ რაღაც არიცოდით და მოგცათ გაკვეთილი სამყარო. თქვენ ახლა იცით ეს. ეს არის ძვირფასი გაკვეთილი თქვენთვის. ძვირფასი. თქვენ ამისთვის გადაიხადეთ ნერვები, ემოციები, ენერგია, ემოციები და ნერვები, ეს არის ენერგია, ხო? თქვენ რაღაც საფასური გადაიხადეთ ამისთვის, ამ ძვირფასი გაკვეთილისთვის. სამაგერო თქვენ მიიღეთ გამოცდილება, სიბრძნე. ამის მერე თქვენ უკვე აღარ შეგეშლებათ, თქვენ დაარიგებთ თქვენ შვილებს, შვილიშვილებს, რატომაც არა, ღირდა ყოველ შემთხვევაში. შეიძლება არც გამოგეცადათ, მაგრამ ვინაიდან ეს შეგემთხვათ, ეს საჭირო იყო თქვენთვის. სამყარომ ესე ჩათვალა თქვენი სულიერი განვითარებისთვის. მოდით ვნახოთ ახლა თქვენი მომავალი პირადი ურთიერთობა, მაინტერესებს ახლა მომავალში. მომავალში ჩანს აქ მომავალში თქვენი რაღაც ახალი შეხვედრა. ეს იქნება უკვე ბევრად უფრო აღმატებული, ბევრად უფრო ინტელექტუალური და ბევრად უფრო ჰარმონიული ურთიერთობა, ვიდრე მანამდე იყო აი ვიღაცასთან. გესმით, აი ეს ურთიერთობა დაგავიწყებთ ყველაფერს. ეს ურთიერთობა გაგიმთელებთ იმ სულიერ ტკივილს, რაც მოგაყენათ აი იმ წარსულის ურთიერთობამ. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ მთელი კვირის პროგნოზზე და რაღაც გადავერთვე თითქოს პირად ურთიერთობაზე. იცით რა არის, აი ახლა ეს იყო რაღაც უფრო წარსული და აწმყო. მოდით ახლა შევხედოთ მთელი კვირის პროგნოზს. მთელი კვირის პროგნოზი როგორი იქნება თქვენთვის? როგორ გაგიმართლებთ პირად ურთიერთობაში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, კარიერული თვალსაზრისით, ნახოთ, შევხედოთ. მთელი კვირის პროგნოზი რა მოიჩქარის თქვენკენ? რა მოიჩქარის თქვენკენ, აბა ნახოთ. რა მოიჩქარის თქვენკენ? მთელი კვირის პროგნოზი რა მოიჩქარის თქვენკენ? თქვენ ძალიან დაღლილი ხართ. ძალიან დაღლილი ხართ, ნახეთ, სამყარო გიგზავნით ენერგიებს, რომ აღედგინოთ ეს ემოციური ენერგიები, რაც თქვენ დაგიხარჯეთ. შეიძლება ითქვას, რომ აი გამოფიტული ხართ, გამოფიტული, ნერვული გამოფიტვა, ნერვული გადაძაფვა, დათრგუნულობა, ემოციები. რა მოიჩქარის, რა სიტუაცია მოიჩქარის? წყლის პაჟი. ანუ რა არის, იცით, აქ თქვენ აი როგორც წყალი, ისე გჭირდებათ რაღაც თავისუფლება, რაღაც სილაღე, რაღაც მხიარულება, რაღაც ახალი, რომ უბრალოდ გალაღდეთ, რაღაცა ფრთები გამოგეცხათ და რაღაცნაირად სილაღე იგრძნოთ. გჭირდებათ, წყალივით გჭირდებათ აი ეს რაღაცა ახალი. მოდით ვნახოთ, რა იქნება ეს ახალი.
აქ ჩანს თქვენი იცი თქვენი პიროვნება ჩანს აქ, რომელიც ანგარიშს უწევდა ყოველთვის სხვებს, რომ იმან რამე არ თქვას ჩემზე, ამან რამე არ თქვას ჩემზე, იმან არ დამინახოს, რომ ამას ვაკეთებ. Სუ რაღაც საზოგადოების აზრებს იზიარებდით, ისე მოხვედით აქამდე. არ გიჭირდათ? ძალიან ძნელია ეს ცხოვრება. თქვენ თავს შეეკითხეთ, არაფერი არ გაქვთ თქვენ დასამალი. თქვენ ისეთი არაფერი არ გაგიკეთებიათ, რაც სხვას არ გაუკეთებია. მოდით, მოიქეცით ისე, როგორც თქვენი გული გიკარნახებთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ არაორდინალური ადამიანი. თქვენ არ ხართ ბრბო, არ ხართ დანარჩენი. თქვენ ხართ გამორჩეული პიროვნება და თქვენ უნდა იმოქმედოთ ისე, როგორც თქვენი გული კარნახობთ. თქვენ ცუც არაფერს არ ჩაიდენთ. მიაქციეთ თქვენს გულის ხმას ყურადღება. ნახოთ რა მოიჩქარის კიდევ, რა მოიჩქარის ნახოთ აბა. ეს არის წყლის დედოფალი, წყლის დედოფალი. უკვე თქვენ იმ პერიოდში იმყოფებით, როგორ გითხრათ, ცხოვრების იმ ეტაპზე, ცხოვრებისეული იმ ეტაპზე იმყოფებით, როცა ადამიანი მზად არის, რომ მიენდოს თავის ცხოვრებას. ცხოვრება თქვენ სამყარო გიგზავნით ძალიან ისეთ სუფთა ენერგიებს და შეიძლება ითქვას, რომ აი რაც გადაგიტანიათ ხო, თითქოს დამთავრდა, ის ეტაპი დამთავრდა და ეხლა ნურაფის ნუღარ გეშინიათ, ეხლა მოდის მხოლოდ კარგი თქვენკენ. ჯამრთელობა. როგორ ხედავთ ჯამრთელობას, თქვენ ჯამრთელობას? სამყაროსთან ახლოს გახართ, ჰარმონიულად, შვიდად, ძალიან კარგი, თქვენ ძალიან გჭირდებათ ეხლა სიმშვიდე და ბედნიერება. და აქ მაინტერესებს კარიერა. კარიერასთან დაკავშირებით რა მოიჩქარის? კარიერასთან დაკავშირებით ჩანს ასეთი რაღაცა, გამოსავალზე ფიქრი. რაღაც გამოსავალზე ფიქრი და აი აქ ჩანს გამოსავალიც, ძალიან კარგი. ძალიან კარგი გამოსავალი ჩანს. ისევის ამოვიდა თქვენთვის, ისევის პარტნიორული რაღაც სასიყვარულო ურთიერთობა ამოვიდა ამ კარიერისგან. შეიძლება კარიერასთან დაკავშირებით ისე გირჩევთ მეთქე, რომ სამსახურეობრივ რომანს თავი აარიდოთ და საერთოდ პარტნიორ სამსახურში, საქმიანობაში პარტნიორად არ დაიყენოთ თქვენი შეყვარებული, არასოდეს, იმიტომ რომ ეს აფუჭებს სხვადასხვა მიმართულებას, სხვადასხვა ენერგიები ტრიალებს და გირჩევთ, რომ ასეთ საქმეში არ ჩართოთ ხოლმე თქვენი შეყვარებული. ნახოთ, როგორ გაგიმართლებთ აი ამ კვირაში კარიერული მიმართულებით, როგორ გაგიმართლებთ გადასარევად. გადასარევად გაგიმართლებთ. თქვენკენ არის, ესე იგი, თითქოს გაგეხსნებათ რაღაცა, აი ძველებური ნიჭი თუ რაც არის, აი რაღაც კრეატიული გახდებით, გესმით, რაღაც თითქოს მოიგონებთ რაღაც გეგმას, შემუშავებთ რაღაცა მიზნებს, დაისახავთ, მოკლედ გიმართლებთ ამ კვირაში რაღაც საქმეში, კარიერულ საქმიანობაში. აბა ნახოთ, ამ კვირაში რა მოდის, აი კარგი ბედნიერი პირად ურთიერთობაში ვნახოთ აბა. პირად ურთიერთობაში, აი ცვლილებების პერიოდი, რაღაც ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. აქ გამოსცე კიდევაც ახალი ურთიერთობა, აი ეს ნახეთ და აი ახალი ციკლი, ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. აი ესე გამოიყურება ეს ულამაზესი დასტა. ხო, და კიდე როგორ გწყალობთ სამყარო, აი ახლა ნახოთ, როგორ გწყალობთ თქვენ აი ამ კვირაში, როგორ გწყალობთ მიმდინარე კვირაში. დღეს დაიწყო ხო, ორშაბათი დღეა, წინ არის მთელი კვირა. ნახოთ, როგორ გწყალობთ სამყარო აი ამ კვირაში. ნახეთ, ზის ენერგია, ეს არის უძლიერესი ენერგია, ენერგიით სავსე. აი ყველა მიმართულებით ძლიერი უძლიერესი ენერგიები იტრიალებს აი თქვენს ცხოვრებაში, ამ კვირაში, ამ შვიდი დღის განმავლობაში. როგორ გაგიმართლებთ ჩანაფიქრში ამ კვირას, რაც გაქვთ ჩაფიქრებული? აბა ნახოთ, როგორ გაგიმართლებთ, როგორ გაგიმართლებთ, ნახოთ აბა, როგორ გაგიმართლებთ. რაც შეეხება ახლა ჩანაფიქრთან დაკავშირებით, ჩანაფიქრთან დაკავშირებით 100 ჯერ
აწონეთ, გადა როგორ გითხრათ, გაზომეთ, ასჯერ გაზომეთ და ერთხელ გაჭერით. თქვენი ნაბიჯები ცოტა არ იყოს წინ დაუხედავია, როგორც აი ამ ბავშვის, რომელმაც არ იცის საით მიდის ხო, მაგრამ მას ლამაზად ეჩვენება რაღაც, ესე ლამაზად ეჩვენება სამყარო, თუ შეიძლება თქვენს ლამაზად მოგეჩვენოთ ის რაღაცა საქმიანობა, რაღაცა სიტუაცია, რომელთანაც ფრთხილად უნდა იყოთ, ხო? ძალიან გათვალეთ თვითონ ნაბიჯი. მოდით რას მოგიტანთ? აი ეს საქმიანობა, აი ეს რაღაცა სიტუაცია. რას მოგიტანთ? სადაც თქვენ ნაბიჯს დგამთ. რას მოგიტანთ? ესეც რაღაც გარკვეული გამოცდილება, თითქოს რაღაცა წარსულში დაბრუნება და თქვენ არ გაწყობთ წარსულში დაბრუნება. ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა ხელმეორედ იმეორებთ რაღაცა დანაშაულს, რაღაცა შეცდომას, დანაშაულს კი არა, დანაშაული არა. შეცდომას, რაღაცა შეცდომას. რაღაცას განმეორებით იმეორებთ. და ამასთან ძალიან ფრთხილად იყავით, იმიტომ რომ არ გინდათ, არ გინდათ. ისევ ეს იცით როგორ რაღაცა, რომ იგივე წრეზე გაიაროთ და რადგინდათ, ჩვენ ხო წინ მივდივართ ხო, ვითარდებით ხო, უკან ხომ არ მივდივართ, უკან რაც დარჩა წავიდა წარსულში, მაგრამ ეხლა წინ უნდა ვიყოროთ და წინ ვიაროთ. ხო, ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით, აი ეს თქვენი გადადგმული ნაბიჯი ცოტა არ იყოს უკან დახევა ცხოვრებაში. და კიდე რა შეიძლება და ზოგადად აი ეს კვირა როგორი იქნება? აი ეს ვთქვათ და მოვჩა, ასე დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი. როგორი იქნება ზოგადად აი ეს ერთი კვირა თქვენთვის? ეს ერთი კვირა. მოდით ნახოთ მეორე არკანსაც ამოვიღებ, გვერდით მივუდებ, მიმდგა. აი ეს ერთი კვირა, ნახეთ როგორია. მთავრდება თქვენი ბრძოლა. აი ამ კვირას მთავრდება თქვენი ბრძოლა და შეიძლება ითქვას, რომ აი აქამდე რომ ელოდებოდით აი ამ სიტუაციას, რომ უნდა დასრულებულიყო რაღაცა, მიგეღწიათ რაღაც რაღაცისთვის, თქვენი ჩანაფიქრისთვის, ხო? აი სწორედ აი ამ კვირაში მოხდება აი ეს ყველაფრის, რო იტყვენ, აი დაგვირგვინება და დასრულება. გესმით? დასრულება. წერტილი დაესმევა ყველანაირ ნეგატივს, ყველანაირ საფიქრალს, ყველანაირ ბოღმას თუ სიბრაზეს თუ რაც იქნება. არ გვინდა ეს, ხო? არ გვინდა ბოღმა და სიბრაზე. ეს ჩავანაცვლოთ ყველანაირ სიბრაზე, წენა და რაღაცა ჩავანაცვლოთ სიყვარულით. სიყვარულით ჩავანაცვლოთ. სიყვარული არის უძლიერესი ენერგია, უძლიერესი, რომელიც აი არ ვიცი, სიყვარულით შეგიძლიათ, ეს არის უძლიერესი იარაღი. ყველაფრის მიმართ შეგიძლიათ იბრძოლოთ ძალიან ისე წარმატებულად, სიყვარულით, მიტევებით, დათმობით. ამიტომ მოგიწოდებთ, რომ ყველა გამოიჩინეთ მიტევება ადამიანების მიმართ, დიპლომატიურობა სულაც არ არის აფერისტობა. არა, არა. დიპლომატიურობა არის ჭკუა, გონება, სიყვარული, მიტევება, დათმობა. აი ეს არის დიპლომატია. ხო, აი ახლა მინდა მე ბოლოს გადავუღებ, თუ ახლა გაჩვენოთ. არა, გაჩვენებთ ახლა, მე ძალიან ლამაზი გაშლა გამოვიდა, ნახეთ. ესე გამოიყურება ეს. აი ესეთნაირად ეს ლამაზი დასტა. ლამაზისად. კარგით. არ გამოჩნდა, მეგონი კარგად უკვე ღმა გამოჩნდა, მაგრამ მაინც დაგანახეთ. ხო, ზოგადად ძალიან კარგი ინფორმაცია, რაც მოხდა წარსულში, ეს ტკივილიანი წარსული, ყველაფერი წარსულს გაატანეთ და იცხოვრეთ მომავლით. ყველაფერი კარგად არის, მთავრდება ძველი ტკივილიანი წარსული, აი ასეთნაირად მთავრდება ერთი ფაზლი, რომელიც აი შევსება ხდება აი ამ ფაზლით რაღაცა სრული ბედნიერებისთვის, აი რო იტყვენ ხოლმე ესეთი გამოთქმაც არის, სრული ბედნიერებისთვის აკლდა აი ეს ერთი რაღაცა და ეს ერთი რაღაცაც გაირკვევა აი ამ კვირაში. ასე რომ გისურვებთ შემოკარგებო ბედნიერ დღეებს, წარმატებას, ჯანმრთელობას, ბედნიერ სიყვარულიან ურთიერთობას.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის და აგრეთვე იმისთვის, რომ თქვენ მიეჩვიოთ ზოგადად ყველაფრის მიმართ მადლიერების გამოხატვას. იმიტომ რომ ამას ძალიან აფასებს სამყარო. როცა მადლიერების გამოხატვა ადამიანს შეუძლია, მადლიერების, ის ბევრს მიაღწევს. სულაც 10 თეთრი რომ იპოვოთ ქუჩაში, ხო, ამისთვისაც მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს. ღმერთო, მადლობთ აი ამ 10 თეთრისთვის. ამ 10 თეთრის სანაცვლოდ სამყარო გამოგიგზავნით ბევრად მეტს, იმიტომ რომ თქვენ მადლიერება წარმოთქვით, გესმით? აი მადლიერება თვითონ, აი ეს გძნობა არის ძალიან დაფასებული სამყაროს მიერ. ეს გაითვალისწინეთ, ეს არის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ნიუანსი. ხო, ეხლა აღარ დავუბრუნდები ამ თემას. ხო, გამოხატეთ მადლიერება, დააწკაპეთ და ლაიქებაზე და შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, ეს აპლიკაციებიც. და დამირეკეთ ამ მესიჯეთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, ინდივიდუალურად. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. ამ ინფორმაციით იქნებით თქვენ გაფრთხილებული ან შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ღვთისმფარველობას, წარმატებას და ყველაფერს კარგს და სიკეთეს. მომავალ შეხვედრამდე.